რომის პაპმა ფრანცისკემ ვატიკანში შობის აღსანიშნავი მესა ჩაატარა. Პონტიფიკმა ყურადღება მსოფლიოში მილიონობით ბავშვის ტანჯვაზე გაამახვილა, რომლებიც ომებისა და სიღატაკის გამო გაუსაზლის პირობებში ცხოვრობენ. Papis თქმით, შობა მატერიალიზმის ტყვეობაშია მოქცეული და მორწმუნეებს დღესასწაულის მოკრძალებულად აღნიშვნისკენ მოუწოდა. Papma tavis sitqvashi is adamianebis moixsenia, romlebits qovelsdghiurat shimshiloben. Asave migrantebi, romlebsats Evropisken mimoval gzaze, atasgvari khipatis gadalakhva utsavt. Franciskem gamorcheulat Alepos mtskhovreblebi moixsenia. Sashobao msakhureba musaptkhoebis gamorcheuli zomebis tankhlebit chaiara. Ვატიკანში წმინდა პეტრეს ტაძრის შესასვლელთან მეტალო დეტექტორებიც დაამონტაჟეს. მესაზე დამსწრე ჟურნალისტები წერენ, რომ ტაძარში მყოფი არაერთი მორწმუნე ამის გამო დისკომფორტს განიცდიდა. Საშობაო მესით ღონისძიებათა მთელი სერია იწყება, რომელშიც პონტიფიკი მიიღებს მონაწილეობას.